გამარჯობა. დღეს სტუდიარეს ტელედისკუსიას უყურებთ. მე ნინო გელაშვილი ვარ. საკუთარი საცხოვრებლის არ ქონა ძალადობა, სიღარიბე, ჯანმრთელობის გაუარესებული მდგომარეობა. ამ მიზეზების გამო საქართველოში ათასობით მოხუცი საკუთარი ოჯახებიდან მოშორებით სპეციალურ დაწესებულებებში ცხოვრობს. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირმა იკვლია თუ ვინან რა აიძულებს მათ დატოვონ საკუთარი სახლები და წავიდნენ თავშესაფრებში და როგორია ხანდაზმულებზე ზრუნვის სახელმწიფო პოლიტიკა. დღეს ამ გადაცემას სწორედ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირთან ერთად გთავაზობთ, წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ჩვენთან არიან მკვლევრები სალომე ჭიჭინაძე და სალომე ქინქლაძე. ასევე ჩვენი სტუმრები არიან ამირან დათეშიძე, სოციალური პროგრამების სამმართველოს უფროსი და ირინე ობოლაძე, სახალხო დამცველის წარმომადგენელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ დღეს ჩვენს გადაცემაში. სალომე, თუ შეიძლება რომ მაყურებელს აუხსნათ, შესაძლოა გაუკვირდეს კიდევაც თქვენი ორგანიზაციის სახელიდან გამომდინარე, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი, რატომ ინტერესდება ხანდაზმულთა პრობლემებით? გამარჯობათ, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და აღნიშნული საკითხით დაინტერესებისთვის. ჩვენმა ორგანიზაციამ 2012 წელს შექმნა ხანდაზმულთა სახლი გურიის მუნიციპალიტეტში, კერძოდ ანასეულში და სწორედ ამ პერიოდიდან დაიწყო ჩვენი დაინტერესება აღნიშნული საკითხით და პრობლემებით, რომელიც ხანდაზმულებს შეეხებათ. განსაკუთრებით კი ეს გამოვლინდა მათთან საუბრებში. ისინი, როდესაც გვესაუბრებოდნენ საკუთარ პრობლემებზე, გვიყვებოდნენ თავიანთ ისტორიებს, თუ როგორ მოხვდნენ აღნიშნულ დაწესებულებაში, აღმოჩნდა, რომ ხანდაზმულებს საკმაოდ ბევრი პრობლემა აქვს, რომლის შესახებაც შეიძლება ჩვენ არ ვიცოდეთ ბევრი რამ. მაგალითად, ისინი აღნიშნავდნენ, რომ ჰქონდათ მრავალი პრობლემა ოჯახის წევრებთან ურთიერთობისას, იყვნენ გარიყულები, ასევე დაფიქსირდა ეკონომიკური ძალადობის შემთხვევები, ეს იყო ფიზიკური ძალადობაც განხორციელებული მათ წინააღმდეგ, მათ მიმართ და ასევე ქონებასთან დაკავშირებული პრობლემები. განსაკუთრებით ამის სამიზნეები იყვნენ ქალი ბენეფიციარები, რომლებიც აღნიშნავდნენ, რომ ისინი გამოაგდო მაგალითად ძმამ ან ოჯახის სხვა წევრმა სახლიდან. ამდენადაც არ მიიჩნევდნენ სრულფასოვნად წევრებად ოჯახის და სწორედ ეს პრობლემები, რომლებზეც ისინი საუბრობენ, გახდა საფუძველი იმისა, რომ ჩვენ სიღრმისეულად გვეკვირია ეს საკითხი და არა მხოლოდ გურიაში, არამედ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა კუთხეში და შესაბამისად ჩვენ გადავწყვეტეთ ხანდაზმულებს, ხო? დიახ, მე ჩართული ვიყავი აღნიშნულ კვლევაში, როგორც ინტერვიუერი და გავისაუბრე კვლევის ფარგლებში ჩვენ ჩავატარეს 38 ინტერვიუ საქართველოს 5 ქალაქში არსებულ 8 ხანდაზმულთა თავშესაფარში და მე პირადად ასევე მქონდა საშუალება იმისა, რომ მათთან მესაუბრა აღნიშნულ საკითხებზე, იმ პრობლემებზე, რომელიც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვექნება საშუალება, რომ გადაცემის განმავლობაში კიდევ მიუბრუნდეთ ამ საკითხებს და უფრო ვრცლად ვისაუბროთ. მსგავსი კვლევებით აქაც მაქვს და მაყურებელს შეუძლია, რომ თქვენს ვებგვერდზე გაესწროს ამ კვლევას. მსგავსი კვლევებით არ ვართ დიდად განებივრებული. რას დაამატებდით, რა აღმოჩნდა კვლევის ძირითად მიგნებებში? თავარი მიგნება ჩემთვის ადამიანისთვის, რომელიც წლებია სოციალურ სფეროში მოღვაწეობს, ალბათ ის მიგნება, რომელიც იმთავითვე ჩვენთვის ისედაც ნათელი იყო. როდესაც ხანდაზმულობა ზოგადად საქართველოში არის ძალიან მძიმე ხვედრი. ამ სიტყვის ნამდვილად არ ვამეტებ, იმიტომ რომ პირველი და უმთავრესი, რაც ესე ვთქვათ, ხანდაზმულობის ასაკს ემთხვევა, ეს არის საპენსიო ასაკი და პენსია ზოგადად ნებისმიერი მოქალაქისთვის, ესე ვთქვათ, ასოცირდება სოციალური სტატუსის დაკარგვასთან. როდესაც ისინი ვეღარ ახდენენ საკუთარი გამოცდილების, საკუთარი განათლების რეალიზებას და საზოგადოებაში ზოგადად ძალიან რთული დამოკიდებულება იმასთან დაკავშირებით, რომ ხანდაზმული ადამიანი შეიძლება იყოს სოციალურად აქტიური. ეს არის ალბათ ჩვენი ზოგადად საზოგადოების პრობლემა. ამ ვითარების გათვალისწინებით კიდევ უფრო მძაფრდება მათი მდგომარეობა, როდესაც ხდება ამ ხანდაზმულების ოჯახური გარემოდან გამორიყვა და ის სტიგმა, რომელიც თან ახლავს მათი ამ ტიპის თავშესაფრებში ცხოვრების მთელ პერიოდს. იმიტომ რომ ხშირად კვლევამაც დაადასტურა ეს ფაქტი, რომ ისინი ხშირად მალავენ ახლობლებისგან, მეგობრებისგან იმას, თუ ოჯახის წევრებმა მიიღეს ეს გადაწყვეტილება და ისინი მოხვდნენ ამ გარემოში. ისევე როგორც თავად იმ ფაქტით, რომ ისინი აქ ცხოვრობენ, მუდმივად მათი წუხილის საგანია. ეს უკვე სოციალური მუშაობის, ესე ვთქვათ,
ხედვიდან თუ შევაფასებთ, ეს არის ზუსტად იმ სტრესთან დაკავშირებული, რომელიც მათ მუდმივად თანსდებთ, იმიტომ რომ წინასწარ ინფორმაცია ამაზე ხშირად მათ არ ქონდათ, ესეც კვლევამ დაადასტურა, იმიტომ რომ იყო შემთხვევები, როდესაც მათ სხვა მოლოდინები ქონდათ და საერთოდ არ იცოდნენ რა გარემოში უწევდათ მათ გადმოსვლა, იმიტომ რომ ეს არ იყო თავშესაფართან ასოცირებული, ეს არ იყო 24 საათიან მომსახურებასთან, მათ ეგონათ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს იყო რაღაცა დამოუკიდებელი საცხოვრებელი, რომლიც ესე ვთქვათ, ფარგლებში მას მოუტევდა დამოუკიდებელი ცხოვრება. ანუ ეს არის ის რეალობა, რომლის წინაშედაც ისინი ფაქტის წინაშე დგებიან და ბუნებრივია იმ ეტაპზე, როდესაც არც ფსიქოლოგიური თანადგომის მდგომარეობა აქვს, არც ოჯახის თანადგომის ქსელია ძლიერი, ბუნებრივია მათ მუდმივად უწევთ ამ ემოციურ სტრესულ გარემოში, ესე ვთქვათ, ცხოვრება და რაც თავარი გამკლავება საკუთარი ძალებით, რომელიც ასაკთან ერთად ბუნებრივია კიდევ უფრო მძაფრდება. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ირინე, როგორ შეაფასებთ ზოგადად ხანდაზმულებზე ზრუნვის პოლიტიკას საქართველოში? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს და დიდი მადლობა მინდა მეც გადაგიხადოთ ამ თემის გაშუქების. რაში მდგომარეობს ეს პოლიტიკა მაყურებელსაც რო? დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ სახალხო დამცველი თავის ყოველწლიურ საპარლამენტო ანგარიშებში თქვენ იცით, რომ სახალხო დამცველი ყოველწლიურად წარადგენს ქვეყანაში ადამიანის უფლებების მდგომარეობის შესახებ ანგარიშს. აქ ერთ-ერთ მიმართულებად ბუნებრივი არის ხანდაზმულთა უფლებები და ჩვენ თითქმის ბოლო რამდენი წელია და წლების განმავლობაში შეიძლება ითქვას, ვაკეთებთ აქცენტს იმაზე, რომ ამ ადამიანების უფლებები ქვეყანაში სამწუხაროდ სათანადოდ არ არის დაცული. იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც უკვე დღეს სტუდიის უკვე მონაწილეებმა ისაუბრეს, ძალიან მნიშვნელოვანია თქმა იმისა, რომ სახელმწიფოს ჯერ კიდევ არ აქვს სათანადოდ პოლიტიკა ამ ადამიანების მიმართ. სამწუხაროდ დაბერების საკითხებზე სახელმწიფო ხედვა კონცეფცია გასულ წელს საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა თავის დადგენილებით, რომელსაც უნდა მოყოლოდა ქვეყანაში სამოქმედო გეგმის მიღება და ეს გეგმა უნდა ყოფილიყო 2016-18 წლის სამოქმედო გეგმა, სადაც უკვე დეტალურად იქნებოდა გაწერილი კონცეფციის მიხედვით ის ვალდებულებები და ის პირობები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს სახელმწიფო ადამიანებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ასეთ სამოქმედო გეგმა ჩვენ დღემდე არ აქვს მიღებული, დამტკიცებული, ყოველ შემთხვევაში არ არის ამ ეტაპზე. ეს ბუნებრივია ყველაფერი უარყოფითად აისაღება და პირველ რიგში მე როგორც სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებმა აქცენტი უნდა გავაკეთო ამ ადამიანების უფლებრივ მდგომარეობაზე. ეს არის როგორც სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ოჯახების საზოგადოების თანადგომა, მაგრამ მიგვაჩნია, რომ უმთავრესია სახელმწიფოს სწორი ხედვა და სახელმწიფოს პოლიტიკა მიმართულებით, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ეტაპზე ჯერ კიდევ არ აგვაქვს ჯეროვნად და ვართ რაღაც დასაწყისში და აუცილებელია ამ გზის გაგრძელება, რათა ამ ადამიანების ცხოვრება იყოს ღირსეული, მათ ქონდეთ ღირსეული, ვთქვათ, თავიანთი ცხოვრების შემდეგ, იგივე საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ, მათი გამოცდილების გაზიარება ხდებოდეს, მათ ქონდეთ სრულად განათლების მიღების უფლება ასაკის მიუხედავად ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე და ასე შემდეგ. ეს ის საკითხებია, რომლებიც არის კონცეფციით გაწერილი, რომელიც არის ასევე საერთაშორისო დოკუმენტებით გაწერილი და იმეც გამოთქვამთ, რომ ქვეყნის მიერ აღმასრულებელი ხელისუფლების მთავრობის მიერ მალე მოხდება სამოქმედო გეგმის დამტკიცება, სადაც უკვე კონკრეტული ღონისძიებები იქნება გაწერილი იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რა პრობლემებსაც ეს ადამიანები აწყდებიან თავიანთ ცხოვრებაში. მადლობა. ბატონო ამირან, თქვენ რას ეტყვით მაყურებელს, როგორ ზრუნავთ ხანდაზმულებზე? მოგესალმებით, პირველ რიგში მესალმებით თქვენს აუდიტორიას. ანუ ხანდაზმულებზე ზრუნვას, ხანდაზმულების მიმართ პოლიტიკა, როგორც აქ უკვე აღინიშნა, არის ძალიან, ასე ვთქვათ, ფართო ცნება, ფართო გაგება და მოითხოვს კომპლექსურ მიდგომას. ამ შემთხვევაში მე, რომელიც წარმოადგენ შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ვისაუბრებ სამინისტროს სახელ და სამინისტროს პოზიციით. ქალბატონმა ირინამ უკვე აღნიშნა იმ დოკუმენტის შესახებ, რომელიც გასულ წელს მიღებული იქნა საქართველოს პარლამენტის მიერ, ეს არის დაბერების პოლიტიკის სახელმწიფო სტრატეგია, რომელშიც საკმაოდ მკაფიოდ არის გაწერილი სახელმწიფოს დამოკიდებულება, მიდგომები ზოგადად ხანდაზმულობის მიმართ, ხანდაზმულების საკითხების, თქვათ, ზოგადად საზოგადოებრივ და სახელმწიფო პოლიტიკაში მეინსტრიმინგის კუთხით, ის რომ უნდა შეიქმნას ახალი სერვისები ხანდაზმულებისთვის, როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური, ასევე მათი, თქვათ, აქტიური დაბერების ხელშემწყობი ღონისძიებები. შეგიძლიათ რა დააკონკრეტოთ? ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა სერვისები, ხანგრძლივი ზრუნვის სერვისები, მაგალითად, როგორც არის შინმოვლა, შეიძლება იყოს სპეციალიზირებული დღის ცენტრები, ან რაღაც ცენტრები, მომსახურები, სადაც ისინი მიიღებენ კონსულტაციას, მათ შორის იურიდიულ ან სხვადასხვა ცხოვრებისეულ საკითხებზე. კონცეფცია ამ მიმართულებებს
განსაზღვროს პრინციპების დონეზე და ეყრდნობა მადრიდის საერთაშორისო შეთანხმებას, აღნიშნული კონვენცია, ანუ საერთაშორისო ასე ვთქვათ სტანდარტებში ესაბამება, თუმცა ეს სამოქმედო გეგმა ამჟამად დასრულების ეტაპზეა, შემუშავებულია ყველა სახელმწიფო უწყების მონაწილეობით, რომელშიც პროექტში დეტალურად არის გაწერილი ყველა სახელმწიფო უწყების პასუხისმგებლობა, ვალდებულება ამ გეგმის და უახლოეს 2-3 წელიწადში განსახორციელებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით და იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში საქართველოს მთავრობის მიერ იქნება ეს გეგმა დამტკიცებული. რას ფიქრობთ დიდი ზომის დაწესებულებებზე, თავშესაფრებზე, როგორი საზრება გაქვთ, რა ხედვა გაქვთ აი ამ თავშესაფრების განვითარებასთან დაკავშირებით? ანუ ფიქრობთ, რომ უნდა დაიშალოს თუ პირიქით უნდა გაძლიერდეს ეს ინსტიტუციები? ჩვენ საბჭოთა სისტემიდან მემკვიდრეობით გვერგო რამდენიმე დიდი ზომის ხანდაზმულთა დაწესებულება, რომელიც საწეგეთებული ყაზარმული ტიპის დაწესებულება არის, თუმცა სახელმწიფო გარკვეული პერიოდის წინ დაიწყო უფრო ცივილური თანამედროვე მომსახურების ფორმების შეთავაზება ჩვენი ხანდაზმულებისათვის. ეს არის თემში ინტეგრირებული, თემზე დაფუძნებული სერვისები, ეგრეთ წოდებული შედარებით მცირე ზომის, სადაც ხანდაზმულებს შეუძლიათ 24 საათიანი ზრუნვა მიიღონ და მაქსიმალურად იყვნენ დაკავებული დღის განმავლობაში, თუ ეს ჯანმრთელობის მდგომარეობა მათ ამის შესაძლებლობას აძლევს სხვადასხვა აქტივობებით და მაქსიმალურად ინტეგრირდნენ საზოგადოებაში თემში. და ბოლო წლებში ეს ამ ტიპის მომსახურებები განვითარდა, ამჟამად გვაქვს 13 ესეთი ტიპის მომსახურება საქართველოს რეგიონებშიც და თბილისშიც, თუმცა ყველა რეგიონში არ არის ჯერ ეს მომსახურება განვითარებული, სათემო დაწესებულების გულისხმობს, რომელიც ყოველწლიურად განსხვავდება ეს პანსიონებისგან, რომ ავხსნათ მაყურებელს? პანსიონები არის დიდი ზომის, სადაც განუსაზღვრელი რაოდენობის ადამიანი ერთად ცხოვრობს, ასე ვთქვათ, ყაზარმულად, თავის მეტი რაოდენობის, ხოლო მცირე ზომის არის მაქსიმუმ ჩვენ 2014 წელს მივიღეთ სწორედ ესეთი ტიპის დაწესებულებების მომსახურების სტანდარტი, მინიმალური სტანდარტი, სადაც სწორედ ერთ-ერთი საკითხი ამას ეთმობა, რომ არა უმეტეს 24 ბენეფიციარი შეიძლება ცხოვრობდეს ესეთი ტიპის დაწესებულებაში, თუმცა რეალურ მდგომარეობაში კიდევ უფრო ნაკლები, საშუალოდ 15 ბენეფიციარი, 10-15, მაქსიმუმ 20 ბენეფიციარი ცხოვრობს ესეთ დაწესებულებაში. ისინი უზრუნველყოფილი არიან კვებით, სხვადასხვა აქტივობებით, შეხვედრებით, კულტურული ღონისძიებებით, კიდევ ვიძახით თუ ჯანმრთელობის მდგომარეობა მათ აძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში მყოფი ხანდაზმულები ხვდებიან ჩვენს დაწესებულებებში. დიდი მადლობა, ცოტა ხანში გავაგრძელებთ. იქამდე ქალბატონ სალომეს მინდა ვკითხოთ, თქვენ გქონდათ კამპანია ხანდაზმულების შინ, თუ არ ვცდებით დაახლოებით ამ სლოგანით, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხანდაზმულები იყვნენ შინ და არა დაწესებულებებში? ისევ და ისევ ჩვენი ხანდაზმულთა სახლის პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ ამ ტიპის მომსახურებაში და სწორედ კვლევის მიზანიც ეს არის, რომ ჩვენ დავიწყოთ ადვოკატირება იმისა, რომ ხანდაზმულთა სადღეღამისო მომსახურება, რომელიც არ არის თანამედროვე მიდგომა მსოფლიოსთვის, ეს არის მაქსიმალურად ოჯახის სტიმულირება და ოჯახზე დაფუძნებული მომსახურებების განვითარება და ხანდაზმულის ოჯახში დატოვება და შესაბამისად დამხმარე სერვისების მიწოდება ადგილზე. შესაბამისად, თუ ეს არის ის უკიდურესი ალტერნატივა, რომელიც გარდაუვალია, იმიტომ რომ ეს ადამიანი უნდა გამოვიდეს ოჯახიდან, მაშინ ყველაზე მთავარი და უმთავრესი არის, რომ მას იქ შეექმნას, ესე ვთქვათ, ღირსეული სიბერის შესაძლებლობა, მას იქ შეექმნას რეალიზების შესაძლებლობა და საკუთარი უნარჩვევების განვითარების წინაპირობა. ეხლა რაც შეეხება თვითონ კვლევის არსიდან გამომდინარე, ზუსტად ეს გახდა მიზეზი, რომ ჩვენ ხანდაზმულთა თავშესაფარში ფაქტიურად ბენეფიციართა ნახევარზე მეც ყავს პირველადი და მეორადი რიგის მემკვიდრეები. თუ კი ჩვენ ბავშვებთან მიმართებაში სახელმწიფო პოლიტიკა ის არის, რომ ჩვენ სამოქალაქო კოდექსის ჩანაწერი ძალიან კარგად გვახსენდება, რომ შობლებს აქვთ შვილების მიმართ გარკვეული პასუხისმგებლობები, დაახლოებით ზუსტად იგივე ჩანაწერია შვილების მშობელთა მიმართ პასუხისმგებლობებთან დაკავშირებით, მაგრამ რატომღაც ეს ჩანაწერი ამ ხანდაზმულებთან მიმართებაში არც ერთ უწყებას არ ახსენდება. თუ შეიძლება თავაზობთ, თქვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში სათემოს, რაც აი რასაც პატენი ამირანი საუბრობდა.
და სადღეღამისო სადაც ხვდებიან ის ხანდაზმულები, რომელთაც ყავთ ოჯახები, რომელთაც ყავთ პირველადი და მეორადი რიგის მემკვიდრეები. ანუ სამოქალაქო კოდექსში ეს ძალიან მკაფიო და კარგად ჩანს. აქ უბრალოდ დამოკიდებულების და თუნდაც ამ ჩანაწერის აღსრულების პრობლემა დგას. მე როგორც მესმის და მე ჩვენ როგორც ხედავთ ახლა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე. აქ არის ხედვის ნაწილი, რომ ხანდაზმულებმაც არიციან ხშირად ეს უფლება, რომ აქვთ მათ შვილებს მათ მიმართ. საუბარია იმაზეც, რომ სახელმწიფოსაც ეზოგება ამის თანხები და ეს უფრო ხარჯ-ეფექტური იქნება, ბუნებრივია, რომ ჩვენ ეს თანხები მიმართოთ იმ ხანდაზმულებს, რომელსაც არ აქვს მსგავსი თანადგომი, არ ყავს მსგავსი თანადგომის ქსელი და შესაბამისად იმ ხანდაზმულებისთვის კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ, რომ ადგილზე შეუყვდათ ეს რეალობა, ხოლო იმ ხანდაზმულებს, რომელთაც ყავთ ასეთი დამხმარე ქსელი, ბუნებრივია ამ შვილების შემოსავლების მიხედვით და გათვალისწინებით დავაკისროთ ეს პასუხისგებლობები, რომ მათ არჩინონ საკუთარი მშობლები, თუნდაც იმ სადღეღამისო მომსახურებაში. იმიტომ რომ ის მდგომარეობა, რომ სახელმწიფო ვალდებულია გაიღოს გარკვეული თანხები და მით უმეტეს იზრუნოს სიცოცხლის ბოლომდე და ყველაზე მტკივნეული, რაც არის კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მახსენდება ეხლა, რომ ეს გარემო ამ ადამიანებისთვის არის არა ტრანზიტული, არამედ უკანასკნელი დისტანცია, რომელიც არის ყველაზე მტკივნეული და ყველაზე სტრესული და ყველაზე იმ დიდი დეპრესიის. ანუ მათ აღარ აქვს იმედი და მოლოდინი, რომ ისინი სახლებს დაუბრუნდებიან. მათ შორის ეს განწყობა სავარაუდოდ აქვთ იქ მომსახურე პერსონალსაც, ხო? ეს უკვე მეორე საკითხია. მე არ მინდა ვისაუბრო დღეს ჩვენ იქ არსებული მომსახურების ხარისხზე. კვლევამ დაადგინა და გამოავლინა, რომ ყველა ხანდაზმული რომელიც იქნა გამოკითხული, ისინი კმაყოფილებას გამოთქვამენ იქ არსებული მომსახურების ხარისხით, თუმცა კი თავად ფაქტი მათთვის არის ყოვლად მიუღებელი. ამიტომ დღეს მე არ შევეცდები და ძალიან ესე ვთქვათ, შეგნებულად ავარიდებ თავს ამ კითხვას, იმიტომ რომ ეს არის თავად სერვისის მომსახურების ხარისხზე დამოკიდებული, თუმცა კი აქაც აღნიშნავ ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს. ქართული რეალობაა, რომ ჩვენ ვზრუნავთ შვილებზე და ჩვენ არ ვსწავლობთ მშობლობას. ჩვენ ვზრუნავთ ხანდაზმულებზე და ჩვენ არ ვსწავლობთ ხანდაზმულთა ზრუნვას. შესაბამისად ეს არის ის ცნება, რომელიც ზუსტად ღირსეული სიბერის, ესე ვთქვათ, განსაზღვრელი კომპონენტია და ინდიკატორი. ცოტა ვცლად შევეხოთ გადაცემის ბოლოს, იქამდე საინტერესო საკითხზე საუბრობთ, თქვენ ამ სავარაუდოდ ფიქრობთ, რომ კრიტერიუმები უნდა გამკაცრდეს და შეიცვალოს და სხვაგვარად უნდა მოხდეს. კვლევის ადვოკატირების ნაწილია ზუსტად და ჩვენ განსაკუთრებით ახლა ალბათ უკვე სექტემბრიდან დავიწყებთ უფრო სერიოზულ კამპანიას, ესე ვთქვათ, ადვოკატირების, რომელიც ამ კვლევის ნაწილია და გვინდა რომ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად დავიწყოთ სწორედ ამ ხედვაზე მუშაობა, რომ სახელმწიფომ კიდევ უფრო გაამკაცროს კრიტერიუმი ხანდაზმულთა თავშესაფარში მოხვედრილი, ესე ვთქვათ, პოტენციური ბენეფიციარის და შესაბამისად ის ვალდებულებებიც კიდევ უფრო მეტად გააქტიუროს, რომელიც ამ პირველი და მეორე რიგი მემკვიდრეებისთვის შეიძლება იქნეს გასაზღვრული ისევ და ისევ მოქმედი კანონმდებლობით და ამას არ ჭირდება ახალი ჩანაწერები. აი შეგვიძლია სამინისტროს წარმომადგენელს ბატონ ამირანს ვკითხოთ, თუ ფიქრობთ თქვენ აი ამაზე ახლა რასაც გალბატონი სალომე საუბრობდა. თუნდაც იმაზე რომ თუ შვილებს აქვთ საშუალება რომ უზრუნველყონ მათ ქონდეთ გარკვეული ვალდებულებები. საკითხს შეეხო სალომე და ამასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო, რომ პირველ რიგში ბოლო პერიოდში ჩვენ საკმაოდ გავამკაცრეთ კრიტერიუმები, 1-2 წელია პრაქტიკულად აღარ ხდება ისეთი ბენეფიციარების ჩარიცხვა ჩვენს. რაში გამოიხატება გამკაცრება ესეც რაში გამოიხატება და ფაქტურად აღარ ხდება ისეთი ბენეფიციარების ჩარიცხვა, რომელსაც ყავთ შრომის უნარიანი შვილები. ჩვენი სოციალური მუშაკი სწავლობს ოჯახის მდგომარეობას, თუ კი არ არის გადაუდებელი შემთხვევა და არ საჭიროებს გადაუდებელ რეაგირებას, ვთქვათ, ხანდაზმული არ იმყოფება ქუჩაში ან სიცოცხლისათვის და ჯანმრთელობისათვის შეუფერებელ გარემოში. ამ შემთხვევაში სოციალურ მუშაკს თუ აქვს შესაძლებლობა სწავლობს მის, ვთქვათ, ოჯახურ მდგომარეობას, შვილებს, ცდილობს მასთან დაკავშირებას და თუ კი ჩვენი, ვთქვათ, შესაძლებლობებით ამის მოკვლევას განახორციელებთ და აღმოვაჩენთ, რომ არის სხვა ალტერნატიული საშუალება, რომ ხანდაზმული მოხუცი იყოს ინტეგრირებული დაბრუნებული თავის ოჯახში, ამ შემთხვევაში მაქსიმალურად თავს ვიკავებთ ჩვენს დაწესებულებაში მისი ჩარიცხვა, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ კი არ არის ეს გადაუდებელი შემთხვევა, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირია შემთხვევები და ფაქტიურად ბოლო პერიოდში ჩარიცხვები მხოლოდ ესეთ შემთხვევებში ხდება ჩვენს დაწესებულებებში, როცა აღმოვაჩენთ ხანდაზმულს, რომლის სიცოცხლე და ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, საფრთხის ქვეშ იმყოფება და ჩვენ არა გვაქვს
იმის ფუფუნება თქვა დაველოდოთ ამ მდგომარეობის შესწავლას, ოჯახის შესწავლას, შვილებთან დაკავშირებას და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში გადავდებლად რიცხავთ ჩვენს დაწესებულებაში და ბოლო პერიოდში შედინება ძირითადად მხოლოდ ამ მიზეზებით ხდება. თუმცა მინდა გავიხსენო რამდენიმე შემთხვევა. ანუ იყოს მაყურებლისთვის და ჩვენთვის, ანუ თქვენ სწავლობთ რამდენი აქვს შემოსავალი შვილს. რა თქმა უნდა, და აი ამ გზით ადგენთ, ხო ალბათ. ეს აქამდე ხდებოდა, ყოველთვის ესე ხდებოდა და მხოლოდ ასე ვთქვათ სახელმწიფო დაფინანსებით ირიცხებოდნენ ის ბენეფიციარები, რომლებსაც ვთქვათ სიღარიბის ზღვარს მიღმა 120.000 გულის ქვეშ იმყოფებოდნენ, ვთქვათ იქ თანადაფინანსება თუ 70-დან 120.000-მდეა და უფრო ქვემოთ მთლიანად სახელმწიფო დაფინანსებით. რა თქმა უნდა, ოჯახის ეკონომიკურ მდგომარეობას აქვს მნიშვნელობა ჯარისხმისთვის, ასევე ვთქვათ თუ არ ყავს შრომის უნარიანი შვილები, ამას ვითვალისწინებთ, რა თქმა უნდა, თუ ყავს შრომის უნარიანი შვილები, ამ შემთხვევაში ჩვენ ვთქვით, რომ სამოქალაქო კოდექსის ის ნორმა, რომელიც არსებობს, რომ შვილებს აქვს შრომის ვალდებულება, რჩენის ვალდებულება, ეს ვთქვათ აუხსნათ ერთი მხრივ შვილებს და მეორე მხრივ ხანდაზმულს, თუმცა წეგანაც ვიხსენებდი რამდენიმე შემთხვევას, როცა ჩვენ გქონდა ესეთი შემთხვევა და ვეცადეთ რომ მშობლისთვის აგვეხსნა, რომ მას ჰქონდა ვთქვათ შვილისთვის, ასე ვთქვათ, ამ პროცესში შესulis საშუალება, თუმცა ყველა შემთხვევაში მშობელი თავს იკავებს მაინც შვილისთვის, ასე ვთქვათ, სასამართლო გზით რაღაც ურთიერთობის გარჩევისაგან, ესეც არის ვთქვათ, არის კულტურული აღზრდის პრობლემა და ასე შემდეგ, ესეც არის მიზეზი, რის გამოც ეს მხოლოდ არ მუშაობს გარდა იმისა, რომ სხვა მიტოვებს. ამ ორი ცხვის ნაწილში თუ შეიცვალა რაიმე კრიტერიუმები და რამ თქვათ როგორ ამოწმებთ რეალურად აქვს თუ არა საჭიროება რომ იყოს იმ დაწესებულებაში უკვე იმ ბენეფიციარებს გულისხმობ ვინც ცხოვრობენ გადასახადებლად. ფაქტიურად ვინც ჩაირიცხა იშვიათად რომ ამ ორი სხვა მოხდეს, თუ კი ოჯახი არ გამოთქვამს სურვილს დაბრუნების თავისი მშობლის, ძირითადად ჩარიცხული ბენეფიციარები მთელი სიცოცხლის განმავლობაში რჩებიან დაწესებულებაში. დიახ. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რომ გადაუდებელ შემთხვევებში რა თქმა უნდა გამკაცრდა კრიტერიუმი. უბრალოდ ძალიან ბევრია დღეს არსებული ბენეფიციარები, რომლებიც უკვე ცხოვრობენ ამ თავშესაფრებში და აი როგორ უნდა მოხდეს მათი როტაცია, იმიტომ რომ ეს არ იყოს მათთვის როგორც უკვე აღნიშნე უკანასკნელი დისტანცია. და რასაორია სამართლიანად იყოს რესურსები გადანაწილებული. ძალიან მნიშვნელოვანია იმან, ვისაც ეს სჭირდება. კი ბატონო, აქ ძალიან მნიშვნელოვანია იმ მნიშვნელოვანი რგოლის გააქტიურება, რომელიც დღეს არსებობს თუმც კი ხანდაზმულებთან მიმართებაში მათი აქტიურობა და მათი საქმიანობის ესე ვთქვათ არეალი არის უფრო შეზღუდული, ესენი არიან სოციალური მუშაკები, მეორე ზრუნვის ორგანოში დასაქმებული სოციალური მუშაკები, რომლებმაც იმ რაიონულ დონეზე არსებული რესურსით იურისტების და სამართლებრივი ექსპერტების ესე ვთქვათ მხარდაჭერით უნდა მოახდინონ სწორედ ინფორმირება ამ მოსახლეობის, რომ ეს უფლებები იქნას რეალიზებული და ინფორმირებულობის ხარისხი ამ შემთხვევაში არის ზუსტად დამოკიდებულების შექმნა, რომ რუკი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ღირსეულ სიბერეზე გვაქვს ესე ვთქვათ პრეტენზია, ბუნებრივია სახელმწიფო აქაც თავისი რეგულაციებით უნდა ასწავლიდეს მოქალაქეს, რომ ეს მისი უფლება უნდა იყოს ამ ფორმით რეალიზებული. შესაბამისად ეს არის ის დამოკიდებულება, რომელიც გადმონაშთად დღეს აქვს ხანდაზმულს, მაგრამ როდესაც მასთან იწყება მუშაობა, როდესაც მას შეუძლია ამის ცნობიერად გაცნობიერება, ბუნებრივია ეს არის სოციალური მუშაკის ფუნქცია და აქ სოციალური სამსახური ძალიან აქტიურად უნდა ჩაერთოს, ბუნებრივია იმ იურისტებთან ერთად, რომელსაც აქვთ იმის კომპეტენცია, რომ მსგავსი სასარჩელო განცხადებები მოამზადონ და შესაბამისად შემდგომაც თუნდაც სასამართლოს წინაშე ხანდაზმული მარტო არ დადიოდეს ოთახებში და არ არკვევდეს ამ მდგომარეობას, იმიტომ რომ ხანდაზმული არის ის მდგომარეობა, როდესაც მას დამოუკიდებლად შეიძლება რაღაცა უნარჩვევა არ ქონდეს ისევე კი ბატონო, ამიტომ აქ სოციალური სამსახურის როლი და მეორე ზრუნვის ორგანოს იურისტების ესე ვთქვათ საქმიანობა არის ძალიან გასააქტიურებელი. სალომე, ეს თქვენი კვლევითაც გამოჩნდა, ხო? ანუ თქვენ კვლევაში ბენეფიციარები ამბობენ, რომ მათ არ აქვთ შეხება სოციალურ მუშაკთან. ჩვენი კვლევის ერთ-ერთი ნაწილიც სწორედ და ზედაპირულია ის მუშაობაც, რაც მათთან სრულდება, ხო? ჩვენ კონკრეტულად მე ვისაუბრებ იმაზე, ჩვენ შეკითხვაზე, რომელიც მიემართებოდა სოციალურ მუშაკს და აქვს თუ არა ხანდაზმულ
შეხება წარმოდგენა სოციალურ მუშაკთან და როდესაც ვახსენებდით სოციალურ მუშაკის სახელს, ზოგადად უმრავლესობა ვერ ხვდებოდა ამ სიტყვის მნიშვნელობას და თუ კი ხვდებოდა უარყოფითი დამოკიდებულება არ იყო მათ მიმართ, თუმცა რაღაც უფრო მათთვის ბუნდოვანი იყო ეს შეკითხვა, როგორც აღმოჩნდა, ანუ მათ როლს ვერ ხედავდნენ სოციალურ მუშაკის როლს, ინფორმირებლობის პრობლემა საკუთარი პრობლემის გადაჭრის ან მოგვარების საკითხში. ეს კვლევა ნამდვილად აჩვენა. მე დავამატებდი ამ ნაწილში და აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ აი იმ დაცემულებებზე, როგორც არის სახელმწიფო ზრუნვის, ასე ვთქვათ, თბილისის ქუთაისის ხანდაზმულთა სახლები, ასევე სათემო მომსახურებაში არსებული ხანდაზმულთა მომსახურების დაწესებულებები, სახალხო დამცველმა 2015 წელს ჩაატარა მონიტორინგი ამ დაწესებულებებში და სამწუხაროდ აი ეს პრობლემა, რაც არის სოციალური სამსახურის ჩართულობა და მათი მონაწილეობა ამ უკვე ჩარიცხულ პირებთან და მათი პრობლემების მოგვარების საკითხში, გამოიკვეთა ერთ-ერთ პრობლემად, თუმცა არა მხოლოდ ეს იყო პრობლემა, სამწუხაროდ იგივე სტანდარტები, რომელიც არსებობს ასეთ დაწესებულებებისთვის, სერვისის მიმწოდებელთა მხრიდან ბოლომდე არ არის აქმული და გათავისებული. იმ დროისთვის შეიძლება ითქვას, რომ ნაკლები ინფორმაცია ჰქონდათ ამ სტანდარტების შესახებ, თუმცა გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა, გამოთქვამდა მზაობას, რომ იცოდნენ უფრო მეტი ამ სტანდარტების შესახებ. რაც შეეხება უფლებრივ მდგომარეობას და საკუთარი უფლებების შესახებ ინფორმირებას ადამიანებისა, არა მხოლოდ ხანდაზმულებს, ეს ზოგადად არის ჩვენი საზოგადოების პრობლემა, რომ ადამიანების სამართლებრივი შეგნების და ინფორმირებულობის დონე ძალიან დაბალია და ამ შემთხვევაში არც ხანდაზმულები არიან გამონაკლისი და მათაც სამწუხაროდ ძალიან ნაკლები აქვთ ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ. აქვე მინდა გარკვეულწილად შევეხმიანო იმ საკითხს და იმ თემას, რომელიც უკავშირდება შვილებისა და მშობლების ურთიერთობას. მე არ შევალ, რა თქმა უნდა, სიღრმეებში, იმიტომ რომ მე ძირითადად აქცენტს სახელმწიფოს როლზე გავაკეთებ ამ შემთხვევაში და მინდა ვთქვა, რომ ერთ-ერთი კომპონენტი, რაც არის ჩვენი ქვეყანაში უკვე პარლამენტის ადგილებით მიღებული კონცეფციისა და ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებებისა, მათ შორის საერთაშორისო სამოქმედო გეგმა, რომელიც მადრიდის სამოქმედო გეგმით არის ცნობილი, ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ არის თაობათა შორის სოლიდარობა და მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ინფორმაციის მიწოდება, რომ არ გქონდეს ის პრობლემები, არ ვიდგეთ იმ გამოწვევების წინაშე და არ გვიხდებოდეს მუდმივად აპელირება იმ საკანონმდებლო რეგულაციებზე, რომელიც ხშირად იყო უკვე ჩვენ შემთხვევაში ნახსენები. თუ ჩვენ გვექნება, თავიდანვე ეს იქნება გარკვეული ასაკიდან ან ნებისმიერ ასაკში ადამიანების სწავლება თაობათა შორის სოლიდარობის მნიშვნელობაზე, ასაკის ნიშნის დისკრიმინაციის დაუშვებლობაზე, რაც ეიჯიზმის სახელით არის და წლევანდელი, უბრალოდ გასულ წელს იყო ხანდაზმულთა საერთაშორისო დღის მთავარი თემა, ანუ უარი უთხრათ ეიჯიზმს, ასაკით დისკრიმინაციას და დისკრიმინაცია შეიძლება ამ ადამიანების ნებისმიერ შემთხვევაში და ნებისმიერ უფლებასთან მიმართებით იკვეთებოდეს, როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური და დასაქმების, როგორც უკვე ვახსენე. ამიტომ მნიშვნელოვანია აი ამ მიმართულებითაც სახელმწიფოს უფრო მეტად გააქტიურება და საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, რათა ეს დაგროვილი პრობლემები დროთა განმავლობაში მოგვარდეს, დარეგულირდეს და შემდეგ თაობებს აღარ ქონდეთ თქვათ ის პრობლემები, რაც დღეისთვის არსებობს. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო ამირან, სოციალური მუშაკის საკითხს მინდა დავუბრუნდე, და რაზეც კვლევარები საუბრობდნენ, აპირებთ თუ არა, რომ გააძლიეროთ სოციალური მუშაკის როლი? მე ვახსენე სახელმწიფო პოლიტიკის სტრატეგია დაბერების კუთხით და აღნიშნული სტრატეგია ერთ-ერთ საკითხად გამოყოს სწორედ სოციალური მუშაკის როლის გაძლიერებას ამ მიმართულებით, სპეციალიზაციას და ეს ვთქვათ უკვე ჩვენი ვთქვათ სამოქმედო გეგმაშიც იქნება გათვალისწინებული და მინდა ასევე შეგახსენოთ რომ ზოგადად რაში გამოიხატება გაძლიერება უკაცრავად რომ გაწყვეტნით ესეც დაგვიკონკრეტეთ და შემდეგ გაძლიერება ის რომ მოხდეს სოციალური მუშაკის ასე ვთქვათ პროფესიის განვითარება და სპეციალიზაცია ვთქვათ ბავშვების მიმართულებით, ხანდაზმულების მიმართულებით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მუშაობის მიმართულებით, იმ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც თავისი სპეციფიკა გააჩნია და სპეციფიურ ცოდნას სპეციალიზაციას მოითხოვს და ამასთან დაკავშირებით ასევე მინდა აღვნიშნო რომ საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებების კომიტეტში მიმდინარეობს სოციალური მუშაკის როლის პროფესიის განვითარების კონცეფციაზე მუშაობა, რომელიც ასევე ამ საკითხებს გაითვალისწინებს და ამ საკითხების გათვალისწინება მოხდება. ასევე მინდა მოკლედ შეგახსენოთ, რომ ზოგადად სოციალური სამუშაო არ არის დიდი ხნის პროფესია, სულ რამდენიმე წელიწადს იცვლის საქართველოში და დიდი ხნის განმავლობაში არ გვყავდა ესეთი პროფესიის
ადამიანები და ნელ-ნელა ვითარდება, რა თქმა უნდა, გარკვეულ დროს უკავშირდება მისი გაძლიერება, თუმცა მინდა დავამატო, რომ ზოგადად არა მარტო სოციალური მუშაკის ნებისმიერი გეგმის მიმართულებით თუ სხვა მიმართულებით განხორციელება დაკავშირებულია რესურსებთან და ფურცელზე თქვა კაღალზე დაწერილი გეგმა პრაქტიკაში გადმოტანა საჭიროებს გარკვეული რესურსის მობილიზებას, მე ვიტყოდი ინვესტირებას ამ სისტემაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შედეგებს ვერ მივიღებთ და იმედი მაქვს, რომ ეს რესურსები, სახელმწიფო რესურსები, ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და ასე ვთქვათ კინიანად საზოგადოების რესურსი ეს მობილიზება ამ მიმართულებით მოხდება და მინდა ასევე ერთი წინადადებით ქალბატონი ირინას ნათქვამს სერვისების ხარისხთან დაკავშირებით გამოვეხმაურო 2014 წელს შეიქმნა ჩვენთან მონიტორინგის ასე ვთქვათ დანაყოფი რომელიც მონიტორინგს უწევს ჩვენს სერვისებს თვითონ სტანდარტიც აღნიშნულ 2014 წელს შეიქმნა და ეს პროცესი ფაქტურად 2 წლის დაწყებულია და ამ ხნის განმავლობაში უკვე გვაქვს ხელშესახები შედეგები ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით თუმცა ჯერ რა თქმა უნდა ეს არ არის დამაკმაყოფილებელი, თუმცა იმ დონის, რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს. რას გულისხმობთ? რა მიმართულებით? თვითონ სტანდარტი 14 მიმართულებას მოიცავს, ეს დაწყებული თქვათ დოკუმენტაციის მოწესრიგებიდან, ინფრასტრუქტურიდან, კვების საკითხებიდან, კონფიდენციალური საკითხებიდან, უკავშირის სისტემები და ასე შემდეგ და ყველა ამ მიმართულებით არის გაუმჯობესება, ჩვენ რეკომენდაციებს ვაძლევთ ჩვენს პროვაიდერ სერვისის მომწოდებელ ორგანიზაციებს თუ რა აქვს გამოსასწორებელი, რა ვადაში და შემდეგ ამის მონიტორინგს ვახორციელებთ და ამ ყველა მიმართულებით პროგრესი გვაქვს. აი სოციალური მუშაკის როლის გაზრდასთან დაკავშირებით მინდა ისევ დავაზუსტო და მესმის რომ ახლა მუშაობის პროცესია ამ დოკუმენტის და თუ არის უკვე გაწერილი უშუალოდ ხანდაზმულთა დაწესებულებებთან მიმართებით როგორ გაიზრდება სოციალური მუშაკის როლი. ესეთი დეტალები ჯერჯერობით და ამ დეტალებზე ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეს სამუშაო პროცესი ახალი დაწყებულია ფაქტიურად და ნუ რა ფორმით და როგორ ჩამოყალიბდება ამაზე წინასწარ საუბარი არ იქნება სწორედ შემდგომ. დიახ, თქვენ ხომ არ გეკნებათ რამე რეკომენდაცია? ჩვენ გვაქვს რეკომენდაცია ისევ კვლევის მიგდებებიდან გამომდინარე, ჩვენ ვხვდებით ძალიან კარგად, რომ მეორე სოციალურობის ორგანოს როგორც ყველაზე დიდი დამსაქმებელი და ყველაზე დიდი რაოდენობის მყოლი, ესე ვთქვათ, სოციალური მუშაკებისა ვერ უზრუნველყოფს ყველა იმ სამიზნე ჯგუფის საჭიროებების დაკმაყოფილებას, იმიტომ რომ არის 230-მდე სოციალური მუშაკი, რომელსაც აქვს 28 ფუნქცია დაახლოებით განსაზღვრული და სრულიად შეუძლებელია მათი სამუშაო მოცულობა პასუხობდეს ხარისხიანად ყველა ამ ესე ვთქვათ მოწყვეტი ჯგუფის საჭიროებას. უბრალოდ ჩვენი რეკომენდაცია ამ ეტაპზე სანამ რესურსი გაიზრდება უბრალოდ დრო გადის და ამის ფუფუნება არ გვაქვს. სულ მინიმუმ მაინც სოციალურ მუშაკმა მოახდინოს სწორი ესე ვთქვათ გამოვლენა იმ საჭიროების შეფასების დონეზე და შემდგომ ჩარიცხვის შემდეგ უფრო მკაფიოდ იქნას გამიჯნული სერვისის მიმწოდებლის პასუხისგებლობები და ვალდებულებები ბენეფიციარის მიმართ. ისევე სააგენტოს პასუხისგებლობები სოციალური მუშაკის დონეზე, იმიტომ რომ მსგავსი პრაქტიკა უკვე აქვს გავლილი მეორე სოციალურობის ორგანოს, რომელმაც საავზელო დაწესებულებაში სოციალური მუშაკის ფუნქციები გამიჯნა და შესაბამისად არის გზამკვლევი, გაიდლაინი, რომელიც ძალიან მკაფიოდ განსაზღვრავს რა პროცესებში და რა პროცედურებში როგორ ერთვება სოციალური მუშაკი და როგორ ერთვება სერვისის მიმწოდებელი. ზუსტად იგივენაირად ეხლა სექტემბრიდან გვინდა რომ რეკომენდაციის ნაწილია ესეც, რომ მსგავსი სახის დოკუმენტი შეიქმნას რომელიც უფრო კარგად დაანახებს თავის უფლებამოსილებას, როგორც სერვისის მიმწოდებელს, ისე სოციალური მოსახურების სააგენტოს სოციალურ მუშაკს. და ამასთან დაკავშირებით ეს ავტომატურად უპასუხებს იმ კითხვაზე, რომ სერვისი ერთია, სტანდარტის შესრულება ერთია, მაგრამ საჭიროებები როგორ კარგად არის გამოვლენილი, ეს კიდე იმ შინაარსის ნაწილია, რომელიც ესე ვთქვათ ფორმალური დოკუმენტაციის წარმოებასთან არაფერ კავშირში არ არის, ხო ხვდებით, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ დაახლოებით ასე ვიკებთ სტანდარტის შესრულებას, რომ რაღაცა დოკუმენტი უნდა გქონდეს, მაგრამ ეს დოკუმენტი რამდენად რეალისტურია, რამდენად ცოცხალია და რამდენად შინაარსზე მორგებულია და ამ ადამიანის კონკრეტულ საჭიროებას პასუხობს. ამის იდენტიფიცირებას ასეთი დოკუმენტი, ანუ საჭიროებების კვლევის დოკუმენტი, აი რა არის შესაბამისად არსებობს მომსახურების ინდივიდუალური გეგმა, რომელსაც ყველა მომსახურებას უნდა გქონდეს. მაგრამ ისევ და ისევ მივდივარ ზრუნვის ხარისხთან, იმიტომ რომ თუ ზრუნვა არ ვისწავლეთ, თუ არ ვისწავლეთ როგორ უნდა გამოვავლინოთ ეს საჭიროება და მე შემდგომ ამ საჭიროების შესაბამისად რა აღონიზებები უნდა გავატაროთ და როგორ დავაკმაყოფილოთ. ამაზე ესე ვთქვათ
კონკრეტული ესე ვთქვათ გადამზადება არ მივეცით და არ მივაწოდეთ ადმინისტრირების გამწევ ორგანიზაციას, ადმინისტრაციულ რგოლს, ასევე მომსახურების პროცესში ჩართულ პირებს, იქნება ეს მზრუნველი თუ იქნება ეს პირობითა დარაჯი, ისევე როგორც სოციალურ მუშაკს, ბუნებრივია ეს სისტემა ვერ შეიქმნება, რომ კონკრეტული ბენეფიციარის დონეზე, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი საჭიროება, ჯანმრთელობის დონეზე, ემოციური საჭიროების დონეზე, ოჯახთან კომუნიკაციისა და ბიოლოგიურ გარემოსთან ურთიერთობის დარეგულირების საკითხში, ხო? ბუნებრივია ეს იქნება, ესე ვთქვათ, ფორმალური მხარე იმ ყველაფრის, რომელიც რეალურად არ უპასუხებს იმ ღირსეული ხანდაზმულობის, ესე ვთქვათ, გამოწვევებს, რომელიც დღეს აქ არსებულ ბენეფიციარებს აქვს. და ჩვენ ამას გვიმტკიცებს ჩვენი ყოველდღიური პრაქტიკა ხანდაზმულთა თავშესაფარში. ჩვენ ვიყავით ის ორგანიზაცია, რომელიც იყო ინიციატორი ზუსტად ამ სტანდარტების შექმნის. ჩვენი სტანდარტები გვიგვაჩნია, რომ არის მინიმუმზე დაბალი და ხშირ შემთხვევაში ამ მინიმუმსაც ვერ აკმაყოფილებენ გარკვეული მომსახურების მიწოდებელი, უბრალოდ უხერხული ეხა ამაზე ჩემი მხრიდან საუბარი. ჩვენ ყოველდღიურად ვავლენთ იმ საჭიროებებს, რომელიც ჩვენ მომსახურებას აქვს და ბუნებრივია, ჩვენ ხვდებით, რომ ეს გამოწვევები არის ყოველდღიური ნებისმიერი მომსახურებისთვის და ამიტომ ვფიქრობ, რომ მხოლოდ გადამზადება ესეთი სიმბოლური არაფერ კავშირში არ არის, იმიტომ რომ ეს არის პროფესია, რომელსაც იძენ და რომლის განვითარების მიმართულებითაც ყოველდღიურად ზრუნავ. იქნება ეს მზრუნველი, იქნება ეს ადმინისტრების გამწევი, თუ იქნება ეს სოციალური მუშაკი. და ამიტომ ეს სისტემურად უნდა დაინახოს სახელმწიფომ, რომ ეს არ არის მხოლოდ მომსახურება რაღაცა ერთეული. ეს არის პროცესი, რომლის პროცესშიც ჩვენ ვიძენთ რაღაცა ახალ უნარებს, ახალ გამოცდილებებს და რაც თავია ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ახალ გამოწვევებს ვიღებთ, იმიტომ რომ ამ გამოწვევებს ადეკვატურად უპასუხოთ. ძალიან დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ სტუდია მიუბრუნდება ამ თემას და აუცილებლად მოამზადებს კიდევ ერთ გადაცემას დაწესებულებებში არსებულ პირობებსა და მოხუცების საჭიროებებზე. ქალბატონო ირინა, ჩვენმა სტუმრებმაც ისაუბრეს გარკვეულწილად და კვლევაშიც არის აღნიშნული, რომ ხანდაზმულები ხშირ შემთხვევაში არიან ძალადობის მსხვერპლები და ისინი ხვდებიან დაწესებულებებში და გარკვეულწილად შეიძლება ძალადობის ნიშნები გრძელდებოდეს კიდევაც მას შემდეგ, რაც ისინი დაწესებულებებში ხვდებიან, განსაკუთრებით შეიძლება ეკონომიკური ძალადობის ფორმა ჰქონდეს, რომ თქვათ აკითხავენ პენსიას იღებენ, ან მობილურზე ჩარიცხვას თხოვენ, თანხის ჩარიცხვას. რა არის ამ შემთხვევაში გამოსავალი, როგორ უნდა აღიკვეთოს ეს ძალადობა? ძალიან მტკივნეული თემაა და სამწუხაროა, რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი ზოგადად არა მხოლოდ ხანდაზმულებთან, იგივე სხვადასხვა ჯგუფებთან მიმართებით, მაგრამ ჩვენ მოცემულ შემთხვევაში ხანდაზმულებზე უნდა ვთქვათ, ჩვენც აგვაქვს სამწუხაროდ პრაქტიკაში ისეთი შემთხვევები, როცა მოგმართავენ ამ პრობლემით. კიდევ უფრო გამწვავებულია მდგომარეობა, თუ ხანდაზმული პირი ასევე არის გარკვეული შეზღუდვის მქონე, ანუ მას აქვს გარკვეული შესაძლებლობების შეზღუდვის სტატუსი, მაშინ შეიძლება ამ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემა, მაშინ კიდევ უფრო რთულია ამ ადამიანების მდგომარეობა, სამწუხაროდ ესეთი ადამიანები ხშირად არიან ოჯახის წევრების მხრიდან უგულებელყოფილი და ერთ-ერთი პრობლემა, რაც იკვეთება ამ საქმეების შესწავლის პროცესში, ასევე არის ის, რომ თვითონ მიმართვიანობა ამ ადამიანების მხრიდან შესაბამისი უწყებების, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოების მიმართ არის ძალიან დაბალი. აქ არის როგორც შიშის სინდრომი, შემდგომში როგორ იქნება მათი მდგომარეობა, როგორ იქნება აქმული მათი ეგრეთ წოდებული მომვლელის თუ ოჯახის წევრის მხრიდან მათი ეს ქმედება და ამ შემდეგ მიმართვის შემთხვევაში საკითხის და ძალადობის შემთხვევის იდენტიფიცირების ასევე პრობლემა ძალიან ხშირად არის ხოლმე ისეთი შემთხვევები. ჩვენ მქონდა ერთ-ერთი საქმე, როცა საკითხი ეხებოდა ხანდაზმულ პირს, რომელსაც ასევე ჰქონდა ფსიქიკური აშლილება, რომ შეიძლება გარკვეულწილად იქნებოდეს ეჭვი უჩნდებოდეს, თქვათ, რომელიმე უწყებას, მათ შორის სამართალდამცავს, რამდენად შესაძლებლობა რეალობას ამ ადამიანის მიერ მონაყოლი, მონათხრობი, თქვათ, მის მიმართ განხორციელებული სავარაუდო ძალადობის შესახებ. ეს ეხება როგორც ფიზიკურ ძალადობას, ასევე ეკონომიკურ ძალადობას და კიდევ უფრო რთულია ამ სიტუაციის გამოკვლევა, იმიტომ რომ თუ ფიზიკური ძალადობა ისეთი ფორმით გამოიხატა, რომ ადამიანს თქვათ ვიზუალური ან შესაბამისი შემოწმების შედეგად დაუდასტურდა ესა თუ ის დაზიანება, აი ეკონომიკური ძალადობის შემთხვევაში ძალიან ხშირად არის, რომ ხანდაზმულის შემოსავალი, ასე თქვათ, სახელმწიფო პენსიის სახით, ზოგჯერ ოჯახების არის ოჯახები, რომელთა საჭიროებებს ხმარდება, მათ შორის ბავშვთა საჭიროებებს ხმარდება, რაც განპირობებულია ქვეყანაში არსებული მძიმე სოციალური ფონით, თუმცა არის ესეთი შემთხვევები, როცა მართლა ძალადობას აქვს პირდაპირ გაგებით და თავისი კლასიკური შინაარსით შეიძლება ეკონომიკურ ძალადობაზე მაქვს საუბარი, როცა მაგალითად ასეთ შემთხვევაში შემიძლია გავხსენო მონიტორინგიდან, როცა ერთ-ერთ პირზე, როცა ვიკითხეთ, მას აკითხავენ თუ არა ოჯახის წევრები, ბუნებრივია გვაინტერესებდა მათი ურთიერთობა ოჯახის წევრებთან, გითხრეს, რომ როცა პენსიის მოსვლის თარიღი ახლოვდება, ან პენსია უკვე მიღებულია, ხშირად აქტიურდებიან ხოლმე ოჯახის წევრები, მათ შორის შვილები, შეიძლება ეს იყოს მეუღლე, ან ძმისშვილი, დისშვილი და ამ შემდეგ ის ადამიანები, ანუ ვინც არიან მათი ნათესავები და ოჯახის წევრები და ხშირად მოდიან
ხოლმე სწორედ ამ პენსიის წასაღებად მათგან და არა მათთვის გარკვეული ბენეფიტის მოსატანად თუ მოსანახულებლად. სამწუხაროდ ეს პრობლემა არის, შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული, როგორც უკვე გითხარით, ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან, ოჯახების მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობასთან, თუმცა გვაქვს შემთხვევები, როცა თქვათ ქონებაზე მიდის დავა, იქ ვერ ხდება განაწილება მემკვიდრეებს შორის სათანადოდ. შეიძლება ესეც გახდეს ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ამ ადამიანის მიმართ, როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური, ეკონომიკური და სხვა სახის ძალადობისა, რაც საბოლოო ჯამში აიძულებს მოქალაქეს, რომ მან მიმართოს სახელმწიფოს და გარკვეულწილად შველა ითხოვოს იმ თვალსაზრისით, რომ მას ჰქონდეს თავშესაფარი, მას ჰქონდეს ელემენტარული თუნდაც კვებითი მოთხოვნილების დაკმაყოფილების შესაძლებლობა. სამწუხაროდ ეს პრობლემაა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წარმოჭრა. ანუ ეს ფაქტიურად უმრავლეს შემთხვევაში ხდება, როდესაც ჩვენ ამას ვარქმევთ ოჯახთან ურთიერთობის შენარჩუნების ერთადერთი საშუალებაა პენსია. რამდენადაც სამწუხარო არ უნდა იყოს. ამიტომ ბუნებრივია მომსახურება ვერაფრით ვერ იმოქმედებს იმაზე, რომ ეს მდგომარეობა რაღაცა შეცვალოს. უბრალოდ აი აქ ისევ და ისევ სოციალური მუშაკის ინსტიტუტი მახსენდება მე, როდესაც ადამიანი ირიცხება მსგავსი ტიპის მომსახურებაში და ოჯახი უარს ამბობს მასზე, ზუსტად ეს ვალდებულებები ცნობიერების დონეზე მასთან უნდა გაიაროს. იმიტომ რომ ხანდაზმულისთვის უფრო რთულია ამ ყველაფრის განცდა და ესე ვთქვათ, გაცნობიერება, იმიტომ რომ მისთვის ეს არის ერთადერთი კავშირი ამ ბიოლოგიურ გარემოსთან. შესაბამისად, როდესაც ეს ვალდებულების წესით იქნება განსაზღვრული ეს ინფორმაცია, მანამდე ოჯახს ექნება მიწოდებული და ყველაზე მთავარი, შემდგომშიც ურთიერთობა გრძელდება და მუშაობა ამ ოჯახთან სოციალური მუშაკის მხრიდან, ბუნებრივია, მას უფრო მკაცრად მიეწოდება ყველა ეს ინფორმაცია და მან ამ ვალდებულებების შესახებ უკეთესად იცის. და აქედან გამომდინარე, ეს იქნება ბერკეტი იმისა, რომ თავად შვილები იყვნენ უფრო, ესე ვთქვათ, კანონმორჩილები ამ მიმართულებით და ის ძალადობის ფორმა, რომელიც მანამდე ოჯახში იყო, აქ არ გრძელდებოდეს ამ თავშესაფარში. თუ არ ასრულებენ შვილები თავის დაკისრებულ, კანონით დაკისრებულ ვალდებულებას, მაშინ რა ხდება? ისინი არ ღვევენ სამოქალაქო კოდექსს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია რეაგირება სახელმწიფო ვერ მოახდენს, თუ ამაზე მიმართვა არ მოხდა სასამართლო უწყების მიმართ. არის ეს პრაქტიკა? მე არ მახსენდება, ჩვენი ბენეფიციარების მიმართებით არ გვახსენდება და ახლა ბუნებრივია ზოგადადაც ალბათ მსგავსი შემთხვევები შეიძლება იყოს ერთეული. უბრალოდ საუბარია კიდევ სხვა დამატებით ვალდებულებებზე გულისხმობ მექანიზმებზე, რომლითაც საერთოდ საერთაშორისო პრაქტიკა არსებობს, ხო, როდესაც თქვათ ქონების უზრუნველყოფით სახელმწიფო იღებს პასუხისგებლობას, თქვათ ხანდაზმულის ზრუნვაზე სიცოცხლის ბოლომდე. ანუ შეიძლება ქონებრივი საკითხიც დადგეს აქ, როდესაც პირის სახელზე ირიცხება ბენეფიციარი სახელზე რაღაცა კონკრეტული ქონება, უძრავი ქონება, ეს განკარგოს სახელმწიფომ და ამის სანაცვლოდ სიცოცხლის ბოლომდე უზრუნველყოს, თქვათ, ხანდაზმული ღირსეული, ესე ვთქვათ, ზრუნვით. თუ არა და როგორც უკვე მანამდე ვთქვით, რომ ის ხარჯი, რომელსაც სახელმწიფო გაიღებს შვილის ესე ვთქვათ, ხანდაზმულზე, შვილი დაავალდება პრაქტიკაზე რა შეგიძლიათ გითხრათ? მსგავსი პრაქტიკის შესახებ ჩვენ არაფერი ხსმენია. შვილმა რომ გადაუხადოს, რეალურად ის თანადაფინანსების სისტემა, რომელიც ბატონმა ამირანმა ახსენა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, ბუნებრივია, იმიტომ რომ მთავრობის დადგენილება არეგულირებს მსგავს მომსახურებაში თანადაფინანსების პრინციპებს, ისევ და ისევ გაიღებს ხანდაზმული საკუთარი სოციალური პაკეტით განსაზღვრული თანხიდან და არამც შვილი. და მინდა გითხრათ, კიდევ უფრო შემაშფოთებელი ესე ვთქვათ პრაქტიკა, როდესაც ჩვენ არაფორმალური კოალიციაც კი შევქმედით ხანდაზმულთა თავშესაფრის სათემო მომსახურებების, როდესაც ერთმანეთს ვუზიარებთ პრობლემებს და შესაბამისად იქ ერთ-ერთ პრობლემა წამოიჭრა, რომ ხანდაზმულს ყავს შვილი, რომელიც უკვე არის ევროპის რომელიღაცა ქვეყნის მოქალაქე და შესაბამისად მას არანაირი ეკონომიკური სიდუხჭირი არ აქვს, რომ იმ ქვეყნიდან გამოაგზავნოს ამ ადამიანის რჩენის თანხა. მაგრამ ეს ადამიანი, იმიტომ რომ აქ უკვე მარტოა დამოუკიდებელი შიდა მეურნეობა, ჩარიცხულია ამ ხანდაზმულთა თავშესაფარში, როგორც აბსოლუტურად მარტო ხელა, ესე ვთქვათ, სოციალურად მოწყვლადი და ნამდვილად სოციალურად ეკონომიკურად შეჭირვებული ადამიანი, რომელზეც სახელმწიფო სრულად იღებს მთელ გასაცემელს, ხო ხვდებით? და ამიტომ ეს არის ის მექანიზმები, რომელზეც ალბათ იურისტი და რაღაცა დიდი ჯგუფი, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, სერვის პროვაიდერები, სახალხო დამცველის აპარატი უნდა დასხდეს და ამ პრობლემებზე და ამ კონკრეტულ შემთხვევების ანალიზზე დაყრდნობით უნდა შექმნას რაღაცა მექანიზმები, რომელიც ძალიან მკაცრად იქნება გაწერილი და შესაბამისად ეს ფაქტიურად იქნება ნამდვილად გაიდლაინი ყველა იმ ესე ვთქვათ მომსახურებისთვის, რომელიც ახორციელებს მსგავს პრაქტიკას, ასევე ეს იქნება
თავად რუსეთის მზრუნველობის ორგანოსთვის ესე ვთქვათ ძირითადი სახელმწიფო დოკუმენტი და ბუნებრივია უკვე პროცედურა როდესაც იქნება გაწერილი შემდგომ უკვე ეს არის ადამიანების აღსრულების საკითხი რომ სასამართლოს შესაბამისად უპასუხებს მსგავსი მსგავსი ესე ვთქვათ პრაქტიკის შემთხვევებს სოციალური მუშაკი თავის მხრივ იურისტები თავის მხრივ და ბუნებრივია უფრო ესე ვთქვათ აღსრულებადი გახდება ყველა ის მკვდარი ჩანაწერი რომელიც დღეს სამოქალაქო კოდექსში არსებობს ამ მიმართულებით ძალიან დიდი მადლობა დიახ თუმცა აღნიშნულთან ერთად არანაკლებ მნიშვნელოვანია თვითონ ქცევის შეცვლა და იმ კულტურის გაჩენა, რომ მშობელმა ამ შემთხვევაში შვილს მოსთხოვოს იმ ვალდებულებების შესრულება, იმიტომ რომ მე წეღანაც აღვნიშნე, რომ ჩვენ მქონდა მსგავსი მცდელობა, ვთქვათ, სტიმული მიგვეცა მშობლისათვის, რომ მოეთხოვა თავის შვილისათვის, თუმცა ეს ვერ მოახერხეთ, იგივე ქონების შემთხვევაშიც მშობელს იმის შიშით, რომ ვთქვათ, საზოგადოება რა სიტყვის, შვილი რა სიტყვის, ურჩევნიანად შვილს დაუტოვოს თავისი ქონება და თვითონ ხანდაზმულთა დაწესებულებაში წავიდეს, ვიდრე შვილს არაფერი დაუტოვოს და თავის ქონების უზრუნველყოფით, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ზრუნვაში განთავსდეს. ძალიან დიდი მადლობა. შესაძლოა ცოტა უცნაურიც იყოს მაყურებლისთვის, ხა ჩვენ საუბრობთ, რომ შვილები ხშირ შემთხვევაში არ ზრუნავენ ხანდაზმულ მშობლებზე, არა და საზოგადოებაში არსებობს ესეთი წარმოდგენა, რომ ზოგადად ქართველები პატივს ვცემთ უფროსებს და მოხუცებს. არ დამტკიცდა ყოველ შემთხვევაში ეს შეხედულება თქვენი კვლევის მიხედვით, როგორც ჩანს. რატომ ხდება ასე? ჩვენი კვლევის მიხედვით სამწუხაროდ ეს არ გამოჩნდა და თვითონ ხანდაზმულების შეხედულებებიც კი ისინი როგორც ჩანს ხელს აფარებენ ხშირ შემთხვევაში მათ ახლობლებს ნათესავებს, რომლებიც მათ მიმართ იყენებენ თუნდაც ფიზიკურ ძალას და ასევე ემოციურადაც ისინი წნეხის ქვეშ არიან, ასევე ფსიქოლოგიურადაც და ეკონომიკურადაც და სამწუხაროდ თავად უნდათ გამოაჩინონ მათი შვილები, მათი ახლობლები ადამიანებად, რომლებიც რეალურად თითქოს მათზე ზრუნავენ და საკუთარ თავსაც ადანაშაულებენ იმის გამო, რომ აი აქ მოხვდნენ ისინი. ალბათ ძალიან რთულია ამაზე საუბარი, რატომ ხდება ასე მე გამჭირდება. თუნდაც ევროპულ ქვეყნებს, სადაც მოხუცებს ამ ასაკში უკვე მოხუცებულობაში აქვთ იმის საშუალება, რომ იმოგზაურონ, მათ აქვთ დრო იმისთვის, რომ განავითარონ თავისი ჰობს მისდიონ და ასე შემდეგ. საქართველოში მსგავსი პრაქტიკა არ არსებობს. გალბატონი ირინე საუბრობდა, რომ პირიქით ის თავის პენსიას ბავშვებს ახმარს და ხშირ შემთხვევაში ბავშვები არიან უფრო წინ დაყენებული ვიდრე მოხუცები და პირიქით ანუ მოხუცებს ეს როგორც უკვე გითხარით არ არის თქვა ვიღაც მე განზრახ შექმნილი, ანუ იმ სოციალური ფონით არის ხშირ შემთხვევაში გამოწვეული, თუმცა არა ყველა შემთხვევაში. მე აქვე ალბათ ნიშნავანი იქნება და აუცილებელია ვთქვათ კიდევაც რომ მხოლოდ დაწესებულებებზე საუბარი ალბათ ვერ იქნება მართებული და არ იქნება სწორი, რადგან დაწესებულებები არ არის ერთადერთი გამოსავალი. ეს შეიძლება ითქვას, უნდა იყოს უკიდურესი შემთხვევა, რომ თქვათ ადამიანის მდგომარეობა იყოს ისეთი, რომ მისი ჩარეცხვა ხდებოდეს თქვათ საზღეგამისო დაწესებულებაში, ანუ ეგრეთ წოდებული ინსტიტუციას, რასაც უწოდებ. ამისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ასეთი რაღაცები იყოს დაზღვეული მსგავსი, იქ თქვათ ადამიანის უფლებების დარღვევისგან და შემდეგ რომ კონდეს სხვა სერვისები და სხვა მომსახურება ამ ადამიანებისთვის, ისეთი როგორც არის მაგალითად დღის ცენტრი, კლუბები, სადაც დღის განმავლობაში ადამიანი შეძლებს თავის თანატოლებთან თუ ახალგაზრდებთან, თანამოაზრეებთან თუ რა ვიცი, მეგობრებთან ერთად ლიტერატურის გაცნობას, იქნება ბიბლიოთეკა, იქნება რაღაც წრეები, სადაც ხელსაქმე ექნებათ ამ ადამიანებს, ექნებათ თავიანთი შეხედულებების, აზრების გაცვლის, რაღაც შემოქმედებითი მხატვრული ღონისძიებები, ანუ სხვადასხვა სახით შეიძლება არსებობდეს სერვისი. მათ შორის ისეთი ადამიანებისთვის, რომლებიც საჭიროებენ მოვლას, იყოს შინმოვლის სერვისი, რომელიც სამწუხაროდ დღემდე არ გვაქვს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ქვეყანაში, თუმცა გარკვეული რამდენიმე ორგანიზაციის მიერ ხორციელდება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, განსაკუთრებით უნდა ვთქვათ რეგიონების დონეზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი თვითმმართველობის როლი რეგიონში მცხოვრები ხანდაზმულთა უფლებებისთვის და მათი პრობლემების მოგვარების მიმართულებით და ვფიქრობ, რომ ალბათ საუკეთესო გამოცდილების სხვა ქვეყნების გაზიარება მნიშვნელოვანი იქნება, რათა არ ვიყოთ მხოლოდ დამოკიდებული ინსტიტუციაში ამ ადამიანების ჩარიცხვაზე, არამედ მათთვის არსებობდეს ალტერნატიული სათემო და ოჯახში მომსახურების სერვისები, რომელიც შეამცირებს იმ პრობლემებს და აღარ იქნება ისეთი სიმწვავე და არ დადგება საჭიროება ადამიანებისა, თქვათ, აუცილებლად დაწესებულებაში ჩარიცხვის. ეს სახელმწიფოსთვის ფინანსურადაც გაცილებით უფრო მსუბუქი მტვირთი იქნება იმასთან შედარებით, რაც თქვათ, მათ 24 საათიან ზრუნვას ჭირდება, თუმცა იქაც არ არის სათანადო და საკმარისი დაფინანსება, ასე მინდა ვთქვა, ჩვენს ანგარიში, სპეციალურ ანგარიში ხანდაზმულთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ არის ამ და სხვა თემებზე საუბარი,
საკუთარი და სახალხო დამცველის შესაბამისი რეკომენდაციებიც აქვს სახელმწიფო უწყებების მიმართ და მნიშვნელოვანია ამ რეკომენდაციების შესრულება, იგივე ამ კვლევაში ასახული რეკომენდაციების გაზიარება და მათი აღსრულება, რათა მოგვარდეს ეს პრობლემები და აღარ იყოს ისეთი მწვავე. თქვენ ახსენეთ ცოტა უფრო მასშტაბურ პრობლემაზე რატო ხდება ეს ასე. მე მაინც მგონია რომ ჩვენ ოჯახში არ გვაქვს ეს ღირებულებები ხანდაზმულებთან მიმართებაში და ხანდაზმულებზე ზრუნვის მიმართებაში ჩვენ ბავშვებში საკუთარ მშობლებს არ აქვთ კარგად გათავისებული ის პასუხისმგებლობები, რომელიც უფრო ღირებულებითად აღიქვავთ ამ ოჯახის წევრებს და შესაბამისად მათ უფრო ღირსეულად, ესე ვთქვათ, წარმოაჩენს ოჯახის სტატუსშიც ხო ხდებით, ანუ ოჯახურ გარემოშიც, ოჯახურ ურთიერთობებშიც და ალბათ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის თაობა, ახალი თაობა არ აქვს მნიშვნელობა ასაკს. ბავშვები ჩვენ აი ამ კამპანიის ფარგლებში, ჩვენ სპეციალურად სკოლის მოსწავლეებს, ჩვენი ლიდერთა სკოლის ბავშვებს მუდმივად ვიწვევთ ანასაულთა ხანდაზმულთა სახლში და ისინი გარდა იმისა, რომ ღონისძიებებს აწყობენ, ეს არის ინტერაქცია უფრო, იმიტომ რომ ხანდაზმულს სჭირდება აქტიური მსმენელი. შესაბამისად ეს არ უნდა იყოს მხოლოდ მზრუნველი, ეს უნდა იყოს საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენელი, ჩვენ სპექტაკლიც კი დავთქვით იმ ეპიზოდებიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენი ხანდაზმულები გვიყვებოდნენ და თქვენ ვერ წარმოიდგენთ ეს რამდენად ემოციურია ეს სპექტაკლი და ჩვენ ამ სპექტაკლს ვაჩვენებთ და პოპულარიზაციას ვაწევთ, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა არ აქვს მნიშვნელობა ასაკს. იქნება შუახნის ადამიანი თუ შვილიშვილები, თაობა კარგად დაინახონ რაშია პრობლემა და თურმე მათ რამდენი შეუძლიათ გააკეთონ იმისთვის, რომ ეს ხანდაზმულები ოჯახში იყვნენ, შენარჩუნდნენ და მათთვის ეს აქ ცხოვრება არ იყოს ისეთი გაუსაძლისი, როგორცაც ისინი ყვებიან. ამიტომ ალბათ ეს თაობათა სოლიდარობა ისწავლება ზუსტად იმ პრაქტიკით, რომლითაც ჩვენ ზოგადად პოპულარიზაციას უნდა ვეწეოდეთ. და მერე მოდის ალბათ უკვე ის ღირებულებითი დამოკიდებულებაც, იმიტომ რომ თუ რაღაცა არ ვიცით, თუ რაღაცა არ გვასწავლეს, შეიძლება ეს ესე კარგად ვერ გამოგვივიდეს. ან საერთოდ არ გავაკეთოთ. ამიტომ ალბათ ის პირადი მაგალითები ზრუნვის ნაწილში, აღიარების ნაწილში, ზოგადად საზოგადოების დამოკიდებულება, რომ ხანდაზმულობა ეს არის ღირსეული მოქალაქეობა, რომელსაც ქვეყნისთვის შეუძლია ეკონომიკური დოვლათის შექმნა, ეს არის ალბათ ყველაზე მთავარი სტრატეგია სახელმწიფო პოლიტიკის, რომელიც უნდა თან სდევდეს, იმიტომ რომ დღეს როგორც ჩვენ ვხედავთ, ეს ეიჯიზმი, რაც არ უნდა ვსაუბრობდეთ იმაზე, რომ ამას ადგილი არ აქვს, ამას ადგილი აქვს ყველგან, ყველა ეტაპზე, ყველა ორგანოში და ყველა ესე ვთქვათ საფეხურზე. და შესაბამისად ეს დამოკიდებულება თავად ამ ღირებულებასთან გაგვიყვანს, რომ ჩვენ გვექნება ღირსეული დამოკიდებულება, ჩვენ მათ აღვიქვათ როგორც სრულფასოვან მოქალაქეს, რომელსაც შეუძლია საკუთარი როგორც თავის საჭიროების უზრუნველყოფა, ისე საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ღვაწლის და ესე ვთქვათ წვლილი შეტანა საზოგადოების ცხოვრებაში. დიდი მადლობა და ალბათ ამით ჩვენ ვაძლევთ მაგალითებს ბავშვებს, როგორც ვექცევით ჩვენ უფროსებს, ისე მოგვექცევიან შემდეგ პატარებით ჩვენ. გადაცემის ბოლოს ძალიან მოკლედ შეიძლება რომ შევაჯამოთ თქვენი რეკომენდაციები, საკმაოდ ბევრი გაქვთ დოკუმენტში, მაგრამ თუ შეიძლება მოკლედ რომ შევაჯამოთ, რა არის ძირითადი რეკომენდაციები, რომელსაც ძირითადად ალბათ აწევთ სახელმწიფო ორგანოებს. ეს არის იმ საკანონმდებლო რეგულაციების აღსრულების მექანიზმების დაყენება, რომელიც არსებობს და უბრალოდ არ სრულდება, ჩვენ რაც ვთქვით, ანუ სამოქალაქო კოდექსის განსაზღვრული მუხლების, ეს არის სოციალური მუშაკის როლის და ფუნქციის გაძლიერება ხანდაზმულთა საჭიროებების გამოვლენისა და უზრუნველყოფის სფეროში. ეს არის ბუნებრივია თავად მომსახურების მიმწოდებლების, ესე ვთქვათ, ორგანიზაციული ზრდა, რაც მნიშვნელობას წაადგება უკვე არსებულ ბენეფიციართა ღირსეულ სიბერეს და ეს არის ზოგადად აი იმ მთელი სპექტრის, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ საზოგადოებაში უნდა გაძლიერდეს ეს კამპანია, რომელიც კარგად გააცნობიერებს, ვინ არის ხანდაზმული, რა საჭიროებები შეიძლება კონდეს მას და რაც მთავარია, როგორც ქალბატონმა თამარ გაგუშიძემ აღნიშნა ერთ-ერთ თავის ვიდეო ჩანაწერში და ძალიან მიყვარს ამ ვიდეო ჩანაწერის ხშირად მოშველიება, ჩვენ ამ ყველა ძალისხმევით ზრუნავთ საკუთარ მომავალზე. იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვართ შუახნის ასაკის ადამიანები, ბავშვები, მაგრამ ძალიან მალე ჩვენც გავხდებით ხანდაზმულები და ბუნებრივია ეს ის რეალობა, რომელშიც ჩვენ თავად აღმოვაჩენთ საკუთარ თავს და ალბათ უნდა ვიღვაწოთ იმისთვის, ყოველწუთიერად და ყოველწამიერად, იმიტომ რომ ძალიან დინამიური არის ჩვენი, ესე ვთქვათ, დღევანდელი ცხოვრება და ვინ როდის აღმოჩნდებით ამ მოწყვლადობის ხარისხში, არავინ არ ვიცით და ამიტომ ვიზრუნოთ იმაზე, რომ შევიქმნათ ჩვენი უკეთესი მომავალი.
ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მიუბრუნდებით კიდევ ამ თემებს, იმედი მაქვს, რომ კვლავ შემოგვიერთდებით და ერთად ვისაუბრებთ, როგორ უნდა გავხადოთ ხანდაზმულების ცხოვრება უფრო საინტერესო, მრავალფეროვანი. იქამდე მოგიწოდებთ მაყურებლებს, გამოგვეხმაუროთ, გავგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები, თქვენი გამოცდილება ჩვენს Facebook გვერდზე. მე მომავალ შეხვედრამდე გეშვიდობებით ნახვამდის.